მოგესალმებით ყველას. დღეს ფაქტორი G მაუწყებლობას იწყებს პირდაპირ ეთერში. ჩვენი ღია სტუდიით ფაქტორი Live გავდივართ პირდაპირ ეთერში. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი შეკითხვა გამოგვიგზავნოთ ღია ეთერში და ჩვენ ყველა კითხვაზე ამოვწურა შეძლებისდაგვარად ამოვწურა პასუხს გაგცემთ. ჩვენ დღევანდელი სტუმარია ვახტანგ კვირკველია, კანისა და ვენცხნეულებათა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი. ვირუსული დეპარტამენტის ხელმძღვანელი. კი ბატონო, მოგესალმებით ბატონო ვახტანგ და ჩვენ დღეს საუბრობთ სექსუალური გზით გადამდები დაავადებების თემებზე, რაც ერთობ აქტუალური თემაა. ნამდვილად აქტუალურია, თუ გავიძანცინებ იმას, თუ რამდენად გავრცელებული ეს დაავადება, ნამდვილად აქტუალურია. განსაკუთრებით რა ასაკშია გავრცელებული? რა ასაკის პაციენტები მოგმართავენ ხოლმე? სქესობრივ აქტივობასთან. ანუ იმიტომ ხვი ამას სქესობრივი გადამდები ინფექციები, რომ გადადის ხოლმე სქესობრივი კავშირის დროს. ანუ თუ არ გექნება კონტაქტი დაავადებულ ადამიანთან, არასდროს ეს ინფექცია არ დაგემართება. შესაბამისად, რაც უფრო აქტიური ადამიანი, რაც მეტი ხავს პარტნიორი, მით მეტია ალბათობა, რომ დაემართოს რაღაც ინფექცია. რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებული ახალგაზრდებთან. ახალ აი ამის თქვა მინდოდა, იმიტომ რომ ცოდნაც ამ შემთხვევაში უფრო გაცილებით ნაკლებია. ეს ზუსტად ის შემთხვევაა, როცა ცოდნა არის გადამწყვეტი. ანუ თუ გექნება წამწურა ინფექცია, გვეცოდება როგორ დავიცოთ თავი, გარანტირებულად შეგვიძლია თეი ცხოვრება ვიცხოვროთ ისე, რომ არასდროს არ შეგვეყოს ეს პრობლემა. ამას ვერ ურჩევს ვთქვათ კარდიოლოგი, ხო? რაც არ უნდა ჯანმრთელი ცხოვრება იცხოვროს, შეიძლება მაინც გამვითარდეს რაღაც დაავადება. ჩვენ შემთხვევაში თუ დაგვიჯერებთ, იქნებით ჯანმრთელი. კი ბატონო. და რა დაავადებები გადადის ძირითადად? ანუ რა არის ვენერიული დაავადებები, რას მოიცავს? ძალიან ბევრი დაავადება. ამათ აქ თხოვდა ერთი საერთო, რომ ისინი გადადიან სქესობრივი კავშირის შედეგად. კი ბატონო. მეორე გამარჯვება კიდე ისაა, რომ ეს დაავადებები არის მხოლოდ ადამიანის. ანუ თქვათ ნიადაგში, წყალში ცხოველებში არ ხვდება. და აქ აი ეს ერთად გამაერთიანებენ. თუმცა აზიანებენ სხვადასხვა ორგანოებს, სხვადასხვანაირად მიმდინარეობს, მაგრამ საერთო არის ეს. აქ შედის როგორც ვირუსული ინფექციები, ისე ბაქტერიული, ისე პარაზიტული, ისე სოკოვანი, მაგრამ მთავარია, რომ ეს ყველაფერი გადადის მხოლოდ და მხოლოდ სქესობრივი კავშირის შედეგად. და შეგვიძლია რომ ჩამოვთავოთ ეს. რა თქმა უნდა, ჩამოვთავოთ ყველაზე ასე ვთქვათ, ნუ აი შეცი, სიფილისი, გონორეა, ხლამიდიოზი, გენიტალური герпеსი, კანდიდოზები, ნუ ძალიან ბევრია, ესე ჩამონათო შორსაგულას, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, რომ სქესობრივი კავშირი შეიძლება ახდეს ესეთი არასასიამოვნო გართულება, რასაც ვქვია სქესობრივი გზით გადამდები რაიმე ინფექცია, რომელმაც შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემები შექმნას ცხოვრების განმავლობაში. და რა სიმპტომები აქვს? რა პირველად სიმპტომებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ვთქვათ, გაგუჩნდეს ეჭვი გვაქვს თუ არა ვენერიული დაავადება? მე როგორც ვთქვი, დაავადებები არის სხვადასხვანაირი, გამოწვევები სხვადასხვა, ზოგი ბაქტერია, ზოგი ვირუსი, ასე შეიძლება შესაძლოა სიმპტომებია სხვადასხვა. ამიტომ როგორც კი შევამჩნიეთ რაიმე ნებისმიერ სიმპტომს, ვთქვათ, როცა არის ურეტრიტები, ბაქტერიებია, ძირითადად მასი გამოწვევები იწყება რითი, რომ წვა შარდვის დროს უსიამოვნო შეგრძნება, არა სტანდარტული სუნი, იწყება მეორე გამონადენი, გამონადენები შეიძლება იყოს უხვი, შეიძლება იყოს ცირე რაოდენობით ტკივილი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მიანიშნებს, რომ აქ რაღაცა არის არ არის წესრიგში. მეორე ჯგუფი არის გამონაყარის სახე. გამონაყარი შეიძლება იყოს გენიტალიუმის არეში, შეიძლება იყოს თელტანზეც განთავსებული, ანუ ნებისმიერი სახის გამონაყარი იქნება, ქავილი იქნება, წვა იქნება, დისკომფორტია, ყველაფერი მიანიშნებს იმას, რომ აქ რაღაცა ხდება. თუმცა აპრიორი არ არის ეს იმის გარანტი, რომ რა თქმა უნდა, ხა ეს სიმპტომი შეიძლება იყოს არაინფექციური დაავადების დროსაც. მაგრამ როგორც კი ვამჩნევთ რაღაცა დისკომფორტს, აუცილებლად პირველ რიგში უნდა მიმართოთ ვენეროლოგს, მაგრამ ეს კიდე დამოკიდებულია იმაზე, ჩვენ ხო ვიცით ჩვენი თავი, ანუ ჩვენ თუ არ ქონია არანაირი ახალი სქესობრივი კონტაქტი, ყავს ერთი პარტნიორი, ისიც ასე ვთქვათ ერთგულია და არ დადის, მაშინ რა თქმა უნდა უფრო უნდა ვიფიქროთ, რომ რაღაცა სხვა ხდება. აი ეს მაინტერესებს, თუ ერთი მუდმივი პარტნიორი ყავს და ვთქვათ არც ერთი არ ღალატობს ერთმანეთს, ამ შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს და ჩამოყალიბდეს რაიმე ვენერული დაავადება. ყოველთვის არის ხოლმე ეს შეკითხვა, აი როგორ არ დაგვემართოს. ყველაზე ასე ვთქვათ 100%-იანი იდეალურია, თუ არა გვაქვს სექსი, არ დაგვემართება სქესობრივი გზით გადამდები დაავადება. ეს სასახად არის, მაგრამ თუ გვაქვს მუდმივი, მე არ ვამბობ, რომ არ ქონდეს სექსი, ასე ცხოვრება არ არის კარგი. მაგრამ მაშინ არის მეორე ვარიანტი, სექსი უნდა ქონდეს ხოლმე ჯანმრთელ და პლუს ერთგულ პარტნიორთან. ანუ ჯანმრთელი როა კაია, მაგრამ თუ ვერ ჩვენებს წესი მასაც მობესდი და სხვაგან წავიდა, შეიძლება იმან მოიტანოს ეს ინფექცია. ანუ ჯანმრთელი და ერთგული პარტნიორი არის ყველაზე კაი გამოსავალი, ეს მეორე გამოსავალი, როცა ვიქნებით ჯანმრთელად და კარგად. მესამე არის, რომ თუ არ გვაკვაყოფილოს ერთი პარტნიორი, არის ეს კატეგორია ხალხის, რომელსაც თუ ბესდება, რა ვქნა, თუ ბუნებაში, მით უმეტეს მამაკაცის ბუნებაში უფრო არის, რომ სიახლე უნდა ახალი პარტნიორი ხარ. მე რეკლამას კი არ უწევ, გიანთო ბევრი პარტნიორი გასაგებია. ნუ ეს ცხოვრებაში რეალობა. მაშინ უნდა გამოვიყენოთ კონდომები.
კონდომი არის პრეზერვატივი იგივე, რომელიც ძალიან კარგად იცავს, თუმცა 100%-იანი მედიცინაში არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი ალბათობით დაგვიცავს სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებისაგან. და რა თქმა უნდა, პარტნიორს ახლა რა არის აქ ყველაზე ცუდი, რომ ნებისმიერი ჩვენ ინფექცია მიმდინარეობს გარკულ პერიოდში ფარულად. ანუ ინფიცირებიდან გამჟღავნებამდე ფანჯარა არსებობს. ეს ფანჯარა შეიძლება იყოს 2-3 დღე, შეიძლება იყოს თვეებიც. შესაბამისად, ეხლა როცა ადამიანს გამონაყარი აქვს, ტკივილი აქვს და რაღაცა, თვითონაც თავს შეიკავს სქესობრივი კავშირისაგან. მაგრამ რახან ეს მიდის ფარულად, მაგალითად სიფილის შეიძლება წლების განმავლობაში მიდოდეს ფარულად, იცი რომ თვითონაც არ იცის, რომ არის ინფიცირებული. აი ზუსტად ეს ხალხია ყველაზე საშიში და ყველაზე მეტად გამავრცელებელი, თორე როცა ადამიანს წვა აქვს, ტკივილი აქვს, ის როგორმე მიაღწევს ვინმე ექიმთან და მოგეთ ასე თქვა ჩაიტარეს კურნალობას. აი ეს ფარული ინფექცია საიში, რომელიც არის გამავრცელებელი, ამიტომ ყოველთვის უნდა ვიფიქროთ, როცა არის შემთხვევითი პარტნიორი, როცა ესე უცებს სადღაც გადავეხრებით და ადვილად დათანხდება პარტნიორზე. ეგეც ვიფიქროთ, ჩვენთან თუ ადვილად დათანხდა, აი ეთქობა სხვებსაც დათანხდება. შესაბამისად, სიხშირე არის პირდაპირ პროპორციული, რაც უფრო ხშირი გვაქვს პარტნიორის ცვლა, რაც უფრო ხშირია, მით უფრო მეტი ალბათობა, რომ რაღაცა მაინც შეგვეთხოვა. შესაბამისად, გინდაც არაფერი გჭირდეს, გინდაც არ კონდეს სიმპტომები, როცა ყავს ერთი არა და 2-3 და მეტი პარტნიორი, აუცილებლად არ დაელოდოს სიმპტომებს. არ დაელოდოს, რაღაცა მოხდება, რაღაცა გეტკინება, რაღაც გამოგახრეს, პროფილაქტიკურად და მიხვიდე ვენეროლოგთან, ჩაიტარო გამოკვლევა. იმიტომ რომ არავინ არ არის დაზღვეული ასე. კი ბატონო, ეხლა ჩვენ ჩართვის ძირითადი მიზანი არის იმ კატეგორიაზე, ვისთვისაც უცნობია ეს პრობლემა და ვთქვათ, ან შეიძლება საომაულოდ პირველად აღმოაჩინოს საკუთარ თავში ეს პრობლემა, ან თუნდაც ეხლა აქვს და არ იცის რა შეიძლება მის თავს. იმიტომ არის კაი ესეთი გადაცემები, რომ ზუსტად ინფორმაცია მივიდეს მანამდე, ვიდრე დაემართება. კი ბატონო. და ეს არის კაი და მithubetes იმასახში ვიდრე იწყებს სქესობრივ ცხოვრებას, ეს უ პრობლემაა. და ვთქვათ, ადამიანს არ ყავს მრჩევი და უბრალოდ ესეთ შემთხვევაში ძირითადად არის რომ ვერც უბედავენ ადამიან, ვერც ბედავენ სხვასთან კითხვას, ხო, რომ რაღაცა ეს პრობლემა მაქვს და ხო არ იცი რა ხდება. ერთმანეთში ძირითადად ხო არ ყვევენ ხოლმე. ანუ თქვა ადამიანს არ ყავს ესეთი გვერდში მდგომ მეგობარი, რომელთანაც შეუძლია კონსულტაცია გაიაროს, ანუ გამოცდილი მეგობარი. აი ესე შეგაცხდი, აი ეს არის პირველი ჩვენი შეცდომა, ზუსტად ჯანმრთელობის საკითხზე მეგობრის კონსულტაციით არ უნდა ვიარო. ამისაც მეგობარი არის მეგობრობისთვის, მაგრამ ჯანმრთელობის პრობლემისთვის არის ექიმი. ზუსტად ეს არის ცუდი, რომ ყოველთვის ადამიანს მითხოს, როცა რაღაც სქესობრივი სფეროს ეხება, რაღაცა ერიბორიდების ფაქტორი არის, თქვა გული თუსკი და თავამატეტყვის თელ მეზობლებს, რომ აიქა ვინ ეკავთ ნაცნობი და ეხა ესეთი განცხადება, რომ ვენეროლოგი ხო არ აკავთო, ვერ აკეთებენ. და ამიტომ ხშირად მიდიან რჩევების სახით მეგობართან, ის იხსენებს თავის ეპიზოდს, რომ მე მქონდა მსგავსი დავლია და მომიხდა. ამ დროს ეს შეიძლება იყოს სხვა ფაქტორით გამოწვეული და ნებისმიერი არაადეკვატურად მიღებული წამალიც კი საკვარისია, რომ სიმპტომები გაქრეს. ანუ ხო, აი ესეც უნდა აღინიშნოს, რომ შეიძლება რაღაცა პერიოდი ინკუბაცია მოახდინო. აი ინკუბაციის პერიოდი ხო იყო, განვითარდა სიმპტომი. მაგრამ სიმპტომის შემდეგ ან დროებით შეაჩერო, კი, ავადმყოფობა, მაგრამ არ იკურნება ბოლომდე. ერიდება და ზუსტად მეგობრის შევით, რომ მე მქონდა და ეს დავლია და მომიხდა, ხო? იმას შეიძლება მოუხდა, მაგრამ აქ შეიძლება სხვა кейსი, ანუ სხვა გამომწვევია და არ მოუხდეს. მაგრამ ესეთი ანტიბიოტიკი ფართო სპექტრის საკმარისი იმისთვის, რომ ეს ფარულში გადავიდეს. ანუ კი არ გამოჯამთელდეს, არამედ სიმპტომები გაქრეს. ის ჩათვლის, რომ კარგად ავარ და აი ეს არის ყველაზე ცუდი. მერე უკვე მიდის აღმავალი ინფექცია. როცა არის ახალი ინფექცია, ყველა არის მართვადი და განკურნებადი. ძირითადად ხა ვირუსების გარდა. ვირუსები მართვადია, თუმცა არა განკურნებადი, მაგრამ აღმავალი ინფექციები როცა ვითარდება, ორხიტები იქნება, თუ პროსტატიტები, ქალების შემთხვევაში სალპინგიტები, შეხორცებები და ასე, ეს უკვე შეუქცავადი პროცესებია. აი სიფილისის დროსაც ვთქვათ, აი 2 წელი მაინც აქ დრო ადამიანს რო მიხვდეს და მივიდეს ექიმთან. შემდეგ თუ გამითა და მოგვიანებით ფორმები აქ უკვე ლაპარაკი არ არის მარტო სქესობრივი სფეროზე. შეიძლება სიბრმავე გამოიწვიოს, ტვინის ატროფია და ასე შემდეგ. ნერვული უჯრედები რო უკდება, შეუქცევადი პროცესია. იგივე სისხლძარღვებს აზიანებს, შეიძლება ანევრიზმა გამოიწვიოს და სიკვდილითაც კი დამთავრდეს. ამ დროს სრულიად კურნაებადი დაავადება. ანუ ეს უბრალოდ აი 21 საუკუნეში ადამიანის გამო რო ეს ადრე იყო რა ვთქვათ იგივე სიფილისით კვდებოდნენ ადამიანები. ბევრი ადამიანიც ვინც გადაესვა დღეს არის კურნაებადი, უბრალოდ უნდა თანაც არც თუ ისე რთულად განკურნებადი და ძალიან კარგად ეკვდება კურნაობა დროულად მიმართვის დროს. ანუ ახალი ფორმები გვია 2 წლამდე. ახალი ფორმები ეს სრულად განკურნებადი, მაგრამ უკვე თუ გამითადოთ და აორტის სარკოზის დაკლოა, რამაც უკვე ქირურგიული ჩარევა უნდა. თუ რაც ნევროლოგიას ეხება, თუ უკვე ატროფია ნერვული უჯრედების, ეს უკვე შეუქცევადი პროცესია. ანუ ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ უნდა ვიცოდეთ, რასთან გვაქვს საქმე. და ვინც არიცის სად მიდის და ვის კითხულობს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მოდი ვთქვათ, რომ სექსოლოგისგანაც ეშლებათ, ვთქვათ, უროლოგი და ვენეროლოგიც. კი ბატონო, ერთმანეთისგან ვერ არჩევენ და ეს ინფორმაციაც რომ
მეზობელი დარგები ვართ, რომელსაც ხშირად ხვდებია ერთ-ერთის პაციენტები. არაუშავს თუნდაც ბივა სექსუალური, ეტყვის რომ არა ხარ ჩემი პაციენტი, გადაგზავნე. თავარია რომ მეგობრის და ვიღაცის შევიდა იყოს, მივიდე სექიპთან. თუ პირდაპირ როცა ინფექციაზე ლაპარაკი, აქ არის კესორის გადამდებ დაავადებებისთვის ვენეროლოგი. მივიდე ვენეროლოგთან, მაგრამ სუ მიუსველობას იგივე უროლოგთან თუ ეს უროლოგი ეტყვის რომ არ ხარ ჩემი პაციენტი, გამოგზავნის ჩვენსკენ. ანუ თავარია არ გაჩერდეს, არ დაელოდოს, რომ თვითონ განიკურნება, ან მეგობრის რჩევით მიღებული პრეპარატი. ეს არ არის თან გრიპის ვირუსი, რომელსაც რაღაცა დაელოდები, ან თავის ტკივილი. ეს სტუდია არაადეკვატური კურნალობა, რომელსაც აქ ილუზია რომ მორჩი. ანუ პაციენტს ექნება ილუზია, რომ ის განიკურნა და არის მშვიდობა. ანუ რეალურად ის სიმპტომები ქრება, მაგრამ ვირუსი რჩება. გადადის ფარულ მიმდინარეობაში და ვირუსი ვითარდება. უფრო ღრმად შედის ორგანიზმში, აღწევს სხვადასხვა დისტალურ ორგანოებს და აზიანებს მათ. და ხანდახან ეს გამოსწორებადიც კი აღარ არის. სხვათაშორის ინტერნეტში ძალიან ხშირი შეკითხვა ხოლმე ამ საკითხზე და მინდა ახლა თქვენს კითხოთ. მოსაზრება არსებობს იმის შესახებ, ან ძალიან წუწუნებენ, ასე ვთქვათ, ბიჭები განსაკუთრებით აღზნებადობის დროს გამოყოფილი ლორწოს შესახებ და გონიათ, რომ ეს არის კატასტროფულად, ვთქვათ, ეს არ არის დაავადება, ეს დაავადება ფიზიოლოგიური მოვლენა, რომ სექსუალური აქტის წინ აღზნების დროს გამოიყოფა სითხე, ყველას ინდივიდუალურად და სხვადასხვა რაოდენობით, თვითონ ერთ ადამიანსაც შეიძლება ერთჯერზე უფრო მეტი იყოს, მეორეჯერ უფრო ნაკლები, სხვადასხვა ბევრ ფაქტორზეა დალაპარაკი, მაგრამ ეს არანაირ კავშირში ინფექციასთან არ არის. და არანაირ ავადმყოფობასთან. არანაირ ავადმყოფობასთან კავშირში არ არის, ეს არის ჩურე ფიზიოლოგიური მოვლენა, რომ ხახუნის შემცირების მიზნით გამოიყოფა ეს სითხე. ეს უფრო ნორმალური, ეს არ არის დაავადება. და კიდევ ერთი მოსაზრება ესეთი ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, მცდარი და მაინტერესებს. რა მოსაზრება ვარ. ხშირ შემთხვევაში პარტნიორს ვთქვათ არ ასრულებინებს, ანუ არ აღწევინებს ეაკულაციას, ხო? იმ შიშით, რომ ვთქვათ, რაღაცა დაავადება გადაედება და ვთქვათ, ეს ეაკულაცია ხდება გარეთ, დგება. არა, ეს ეაკულაცია თუ ხდება გარეთ, ეს იმის, ასე ვთქვათ, დაცვა არის, რომ არ დაორსულდეს. ხო, დაორსულების გარდა, ანუ ვირუსულ დაავადებებზეა საუბარი, ვირუსულ დაავადების შიშით. მოდი, ვთქვათ, რომ ვირუსების გარდა ბაქტერიები უმერტეს, ესე თუ ინფექციებსაც შეხება. კი, ინფექცია. ინფექციებთან საკმარისია შეხება. კი ბატონო. ანუ ჩვენ რასაც ვეძახეთ, სქესობრივ კონტაქტს არის შეხება ლორწოვანი გაზის ლორწოვანთან. ანუ საკმარისია პროცესი და დაიწყოს პროცესი, რომ გადავიდეს ბაქტერიებიდან თუ ვირუსი ერთი ორგანიზმიდან მეორეში. და დამაგრდეს იქ და რა შეიძლება ეაკულაცია სად მოხდება გარეთ? ანუ ეგრეთ წოდებულ ორგაზმს არ აქვს მნიშვნელობა? ეს არის უბრალოდ ორსულობის საწინააღმდეგო ორგანიზება, სხვა აქ დათვირთვა ამას არ აქვს ინფექციისგან დაცვასთან კავშირში არ არის. ყველაზე ხშირად რომელი დაავადების პაციენტები გაკითხავენ ხოლმე? აი რა უფრო მოდებულია, რომელი დაავადება? მოდებულია საერთოდ ყველაზე უფრო გავრცელებულია ვირუსები. ანუ განსაკუთრებით გენიტალური გერპესი არის ყველაზე გავრცელებული ინფექცია თითქმის მოსახლეობის 9%-ს აქვს, მაგრამ აქედან აწუხებს დაახლოებით 5%-ს. ანუ უმეტესობა არის ამ ვირუსის მატარებელი. და ყველაზე ცუდი ის არის, ეს ვირუსი ერთხელ თუ მოხვდა ორგანიზმში, ის მთელი ცხოვრება არის ორგანიზმში. შესაბამისად, ადამიანი, რომელიც პრაქტიკულად ჯანმრთელია, არ სტკივა, არ აწუხებს, არ აქვს გამონათ, აღარ ის არის ინფიცირებული. დაწუხებს ეს ვირუსი. აი ესეთი ესე ვრცელდება. ანუ სტატისტიკა ყველაზე მეტად გავრცელებული ეს. ესე იგი გენიტალური გერპეს ვირუსი და ადამიანის პაპილომა ვირუსი. ესეც ანალოგიურად დაახლოებით მოსახლეობის 9%-ს აქვს. ვისაც კი აქვს ორზე მეტი სქესობრივი პარტნიორი, ან ცხოვრებაში ჰქონია, თითქმის ყველა არის ინფიცირებული. მაგრამ როგორც ვთქვი, აქედან დაახლოებით 5%-ს აქვს გამოვლინება სხვადასხვა. ვთქვათ, გერპესის დროს არის წყლული და მტკივნეული გამონაყარი, პაპილომავირუსის დროს, აი მეჭეჭისნაირი წანაზარდებია, რომელიც ჩნდება სხვადასხვა ადგილას. არსეთი ვირუსის მოსაკვდინებელი პრეპარატი არ არსებობს. ჩვენ ვებძვით მათო გართულებას, ანუ თუ წანაზარდია იმას მოუწვათ ან მოვჭრით, თუ გამონაყარია იმასაც მალე ავალაგებთ, მაგრამ ვირუსი ორგანიზმში რჩება. საბჭოხოროთ ესა. ეს არის ყველაზე მეტად გავრცელებული. ამის მერე უკვე ის გავრცელების მიხედვით თუ ვიბჟერებ, ნუ სოფლიოში და საქართველოში უფრო პრევალირებს ქლამიდიური ინფექციები. შემდეგ არის გონორეაც საკმაოდ გავრცელებულია. გონორეაც უბრალოდ ის აქვს, შეიძლება ფჭხალებში თვლად კარგი, რომ უსიმპტომო თითქმის არ არის. ანუ გონორეა როცა დაემართება ადამიანს, ის ხვდება რომ ავატარი და მიდის. რამდენი ხანი აქვს ინკუბაციის პერიოდი, ანუ სექსუალური აქტის შემდგომ? ანუ ინფიცირებიდან დაახლოებით 2-3 დღის მერე შეიძლება დაიწყოს, ეს მაქსიმუმ 1 თვე. და იწყება საკმაოდ აქტიურად. კაცებში განსაკუთრებით ძალიან დიდი წვა არის, გამონადენი, მტკივნეული შარდვა, აუტანერი და ასე რომ ეს პაციენტი აუცილებლად ვინმეს მიაკითხოს.
ხლამიდიას რაც შეეხება, აქ ინკუბაციის პერიოდი დაახლოებით 2 კვირა 10 დღეა და შეიძლება სამთვემდე და რა გამოვლინებები აქვს ხლამიდია? ყველა ამ ბაქტერიებს ხლამიდია იქნება, კონორე იქნება, ტრიხომონა იქნება თუ ასე შემდეგ, აქ დაახლოებით ერთ-ერთი გამოვლინება, დიზურიული მოვლენები, ქავილი, წვიშეგზნება, უსიამოვნო გამონადენი და სუნი და შარდვის ასე გახშირება. ქალებში უფრო იგივე სიმპტომები, უფრო ნაკლებად გამოხატული, უფრო წვიშეგზნება და ქავრი შეგზნება. თუმცა ეს არის სხვადასხვა ინტენსივი და გონორეის დროს ეს არის ძალიან მწვავე, თქვა ხლამიდიის რო შეიძლება იყოს თითქმის შეუმჩნეველი, რომ ადამიანი ჩათვალოს რომ რაღაცა და გამივლის. და მართლაც ყოველგვარი აი მედიკამენტის გარეშეც ორგანიზმი ებრძვის გამომწევს და თუ გავა რაღაც პერიოდი ეს ბალანსი წყდება მიკრო და მაკროორგანიზმ შორის. შესაბამისად ეს სიმპტომები კლებულობს და შეიძლება საერთოდ გაქრეს. რაც უარ ნიშნავს გამოჯამდებას. აი ეს არის რაც აი ჩვენი გადაცემის ყველაზე ესე ძირითადი მესიჯი რაც უნდა იყოს რომ თვითონ თუ როცა იცი რომ ყავს ბევრი პარტნიორი არ დაელოდო სიმპტომებს. და რამდენ ხანში ერთხელ ურჩევ მაინც ადამიანებს როცა ვთქვათ აქვს ხშირი სექსუალური კონტაქტები? Ну ყველაზე ცოტა თუ არაფერი არ აწუხებ წელიწადში ერთხელ მაინც უნდა მივიდეს ვენეროლოგთან და ჩაიტაროს გამოკვლევა. ვენეროლოგთან და არა სექსოლოგთან. ა სექსოლოგთან ეს და დავიმახსოვროთ. სექსოლოგთან მივიდეთ როცა გაწუხებ სექსუალური სახის ანუ იმპოტენცია ან ორგაზმი არ არის კარგი ან არ არის ერექცია ისეთი როგორ ჩვენ გვინდა ეს კი ბატონო ეს ყველაფერი სექსოლოგის არის. კი ბატონო. თუ რა შეიძლება ინფექციებს? ინფექციები მოდის ვენეროლოგთან. რომელიც გამოგიკვირა სამ ინფექციებს და ჩაგიტარეს ქალების იმპოტენციაც არსებობს თუ გამიგია და მართალია? იმპოტენცია არა, ანორგაზმია, ანუ როცა ქალი ორგაზმს არ განიცდის და აქვს ზოგს აქვს საერთოდ შიში სექსუალური კონტაქტის მიმართ აქვს სხვადასხვა პრობლემები, ასე რომ ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა დოზით და სხვადასხვა გამოხატული. ანუ იმპოტენციას ნუ დავარქვით, ეს არ არის ეს ტერმინი, რომელიც მისაღებია ამ დროს. კი ბატონო. პრინციპში ჩვენ შეგვიძლია რომ უთხრათ მაყურებელს გამოგვიგზავნო წერილი. წერილები ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, იგივე ვთქვათ, ვახტანგ კვირკველიასთან მიმართებით ჩვენ შეგვიძლია რომ დაგაკავშიროთ, თუ ვინმე სურვილი გაგიჩნდებათ და გაქვთ ეს პრობლემა. შეგიძლიათ ნებისმიერ პრობლემასთან დაკავშირებით ასევე მოგწეროთ ჩვენი Facebook-ის მისამართზე ფაქტორი ფაქტ ორიანი წერტილი G და კვირის განმავლობაში რომელი თემაც უფრო აქტუალური და ვთქვათ ბევრი შეკითხვა იქნება ჩვენ ვეცდებით რომ ის სტუმარი და ვთქვათ ექიმი მოვიწვიოთ სტუმრად ეთერში. უღრმესი მადლობა პრინციპში რაღაცნაირად ვეცადეთ რომ მცირე დროში ჩავტეულიყავით. დღეს პირველი ეთერია ცოტა მღელავთ და გასდის დღეს მოვედით. დიდი მადლობა და რასთავარია თვითო ინტერნეტში და მოიძიოს რომ აკრიფოს ვენეროლოგი და არის მისამართები კლინიკები. დასთავარი ის უნდა დავიმახსოვროთ რომ ვენეროლოგი გვჭირდება და არა სექსოლოგი. სექსია და გვინდა რაღაცა შველა, არა სექსოლოგი, არა უროლოგი, არამედ დერმატოვენეროლოგი. არის კლინიკები სპეციალიზებული, თბილისის მასშტაბით პრობლემა არის, არც რეგიონში არ არის პრობლემა, ასე რომ მიმართეთ ექიმს და ნუ მიყვებით მეგობრის შემებს. კი ბატონო, და რაღაც გაუკვლელ აბებს. როგორც თქვი რომ ერთი და იგივე სიმპტომები ახასიათებს სხვადასხვა ინფექციას. ეს შეიძლება იყოს ვირუსი, ბაქტერია, სოკო. ადოს არის წვა და გამონადენი. შეიძლება მეგობარს ჰქონდა ბაქტერია და ანტიბიოტიკი მოუხდა. ამდოს აქ არის ვირუსული და ანტიბიოტიკი საერთოდ არ მოქმედებს. შესაბამისად სიმპტომით დიაგნოზ ვერ ამერსვას ვერც გამოცდილი ვენეროლოგი. აქ უნდა ჩატარდეს კვლევა ლაბორატორიული, რისთვის მიხედვითაც დაინიშნება მედიკამენტი. ასე რომ თვითკურნალობა ყველაზე ცუდია. კი ბატონო. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის. უღრმესი მადლობა ჩვენს მაყურებელს, ვინც გვეყურა და შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში და დაგემშვიდობებით. მადლობა. კარგად ზანდებოდეთ.